შვილებო. მოდით შვილებო. მამა რა არის მამა? რა მოვითა, რა მოხდა? მოდით შვილებო. მამა რა მოგივიდა მამა? რა არის მამა? მოდით შვილებო. რა არის მამა? რა არის? ვითხარი გასა გასა. მიშველეთ შვილებო. რა მოგივიდა მამა? რა გითხარი მამა? მიდივარ მე. სად მიდიხარ მამა? რა დრო შენი წასვლა მამა რა იყო? სამუდამოდ მივდივარ შვილებო. რო იცი ახლა კაცო ეგრე მიდიხარ კი არა ისა. აძელე რა გითხარი? მე არ ვიცი უფრო. მაიმუნი აგი. დუდუცი. მიდივარ შვილებო. ხო მამა, ხო. მოდით. ხო მამა, ხო, გისმენთ. წასვლის წინ. ხო მამა. რაღაცეები მინდა დაგარიგოთ შვილებო. დაგვაბარე. კარგად მისმინეთ შვილებო. გისმენთ მამა. სოფელში შვილებო. ხო სოფელში რა სოფელში მამა რა? სოფელში რაო რაო? მუხასთან შვილებო. მუხასთან ჩაიწერე. არა მარჯვნივ შვილებო. მარჯვნივ. ორ ნაბიჯს გადაზომავთ. ხო მამა, ხო, ორ და სამი ბარის პირზე შვილებო. სამი, ერთი, ორი, სამი. პასტა იტალიანოს ქვაბები მაქვს ჩავარხული. ამოთხარეთ ისინი შვილებო. მერე იმას მოყვება გახეხილი ყველის შესანახი კონტეინერი. ხო მამა, ხო. ამოთხარეთ და უფრო ღრმად ჩამარხეთ შვილებო. კარგი მამა, კაი, კაი, ვიზა. მოდით აგრე. ხო მამა, ხო. ხო მამა? ერთი რჩევა მინდა კიდე მოგცეთ შვილებო. ხო, ნუ გეშინია მამა, ხო. ნუ მითხრა! ცხოვრებაში ყველას ნუ მიენდობით შვილებო. ხო მამა, ხო მამა, ხო. ყველას არ დაუჯეროთ შვილებო, ყველა არ არის სანდი. ხო. ხო. მე რომ წავალ აქ შეიძლება ბუტკის გამყიდველი ამოვიდეს. ბუტკის ხო. და სამი ძეხვი წაიღონ ისიათო გითხრათ, მაგრამ არ დაუჯეროთ შვილებო. არა მამა, არ დაუჯეროთ. არაყის ფულსაც მოგთხოვს და არ მიცეთ, არ დაუჯეროთ. კარგი მამა, კარგი, კარგი. ყველა არ არის სანდო შვილებო. ერთი რაღაცაა კიდე შვილებო. ხო მამა, გისმენ მამა. ნუ გამაყოლებთ ჯავრად შვილებო იმას. ხო მამა, რა მამა, თქვი. ანზორის ვალი მაქვს შვილებო. ანზორის? 200 დოლარი ხო. ნუ ჩამაყოლებთ ამას ჯავრად. არ ახსოვს და ნუ გაახსენებთ შვილებო დროსთან. კარგი მამა, კარგი, არ გავახსენებთ. კარგი, არ გავახსენებთ. შვილებო მოდით ახლა მისმინეთ. ისრები მომიტანეთ შვილებო. ისრებიო, ისრებიო. ისრები. აჰა მამა, აა ისრები. მომიტანეთ შვილებო. აჰა მამა. აი. გადატეხე ჩემო. ვან. აჰა მამა, გადავტეხე. ოჩა ხვან. ახლა შენ გადატეხე ჩემო ვას. აი, გადავტეხე მამა. კარგი. მიდით ახლა შეუკეთეთ ფეთში მაგი და ხვალ კიდე გადავტეხოთ მერე შვილებო. ხო, მომეცი. კარგი. მიდით დროზე შვილებო. ვანო. ხო, მამა, ხო. ხო. მოდი შვილო. ხო. შენ შვილო 2 მილიონ დოლარს გიტოვებ. ვაიმე მამა, მადლობ. რამდენსო? 2 მილიონს მადლობთ მამა. მაგრამ ერთი დაიმახსოვრე შვილო. არცად არ დახარჯო შვილო. არ დახარჯო რა იცი რაში გამოგადგება შვილო. ასე დამიტოვე, ესე იგი მე წინაპრებმა არ დამიხარჯია შვილო. შენც გადაეცი შენ შვილებს რო არ დახარჯო შვილო. კარგი, ვეტყვი. შენ ჩემო ვასო. ხო, მე მამა, მე ხო. მე რა აგერ საათს დაგიტოვებ შვილო. უი, სა. ესეც წინაპრებიდან მომდევ შვილო მე. კი მამა. მამა ჩემის მამა, მამა ჩემს აჩუქა, იმან მე მაჩუქა და მე შენ გაჩუქებ შვილო. ო, კაია მამა, კაი. იქნება შენ მაინც გააკეთებინო ვინმე შვილო. მოდი აგერ. ხო მამა, ხო. რა ქვია შენ? ვანო. ხო, ვანო. შენ სახლს გიტოვებ, ვანო. სახლს მიტოვებ მე მამა? კი, შვილო, კი, შენია. დაკურებული ხარ მამა? კი, შენ. სახლს მიტოვებ? სახლს უტოვებ, იმას უტოვებ სახლს? მე მიტოვებ? ხო. ხო, დაიცე ერთი მამა. შენ შვილ. მოდი აქ. ეხლა უყურე, აი აქ მინდა როგორ. აქ. აქ მინდა ესე გადავტიხრო. ხო. გადავტიხრო, აქ მინდა როიალი დავდო. ხო, მაშინ იქ ჯობია ლურჯი ფერი გავაკეთოთ არა, მაშინ. ლურჯი ფერი არა, მანდ იასამანი ჯობია, ჯობია იასამნის ფერი. იცი რას გეტყვი? შენი სახლიო გექნება, მაშინ მისახელი შენი. მართლა რა? ხო. ხო, აი აქ ესე ტიხარი რო გავაკეთო და მერე აქ ესე. ხო, პრობლემა არ არის, მაგასაც ხო, ხო. მოდით აგერ. ხო, აქ ვარ მამა, მითხარი რამე რა გინდა მითხარი. მშვიდობით ჩემო ვასო. მშვიდობით მშვიდობით ჩემო ვანო. მშვიდობით. მშვიდობით ჩემო ცოლო. მშვიდობით. მშვიდობით. ჩემო უკან მოხედვა ძნელია. მშვიდობით სათქმელის არაფერია. მშვიდობით. ნუ მომაბრუნებ იცო. ცუდად არის მე მგონი ცუდად არის მამა. მამა მამა გივიდა. რამე? ხო. რამე? მშვიდობით. მშვიდობით. გული. მამა, სანამ წახვალ იქნება სარდაფის გასაღები გვითხრა სად არის? კამპოტი გვაქვს გამოსატანი. ხო, კამპოტი გვინდა, კამპოტი. ამოვიტანოთ. კამპოტი გვინდა. სარდაფის გასაღები სად არის გვითხრა რა. კი, ერთი წუთით შვილებო. ერთი წუთით შვილებო. გარეთ ატლასი, შიგნით 1000. აა, ისა, კორ არა, არა, ფეტვი. არა, ფეტვი არა. ბაღლინჯო, არა. არა, არ არის სწორი, სამწუხაროდ არ არის. ამას მტკვარში გადავაგდებ. მამა. შვილებო. ო მამა, ო. შვილებო, სად არის დედა თქვენი ამდენ ხანს შვილებო? არ ვიცი მამა. წასულია მამა, წასულია. სად არის ამდენ ხან? გურამ! ო! გურამ კონსულმა დარეკა, ხო და ისაო არ ჩაურტკიაო ვიზაო. 1-2 წელიწადი ვერ სადაც ვერ წავაო. გაიგე? ხო და კიდე სამსახურიდან დარეკეს და წადი სამსახურში წაეთრიე, ნუ ემაიმუნებიან ბავშვებს, კაცო, დადიან მერე სოფელში და ეძებენ იმ. გადი, გაიგე! წადი სამსახურში წაეთრიე, კაცო რა. სად წავეთრიო, შაბათია დღეს კაცო არ ვმუშაობ. შაბათი თუა გადმოიტანე ანზორასგან ის ტელევიზორი და ისა შაბათის შოუს უყუროთ მაშინ. უი! შაბათის შოუ! შაბათის შოუ იცი? შვილებო! შაბათის შოუ იწყება, შვილებო!